გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ბარათაშვილის ორ ნომერში, ლივა ლაუნჯის მოწყობილ სტუდიაში. მე კი რატი ვარ და თქვენ უყურებთ რატის ვარ. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. ეს არის მეგობრებო მცვრალი ჯაშუშის მორიგი ეპიზოდი და დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ვახტანგ ბოლოთაშვილი. ოპა! წავიდა! ამკუსა! აკემსტარი! და ჯეოთიმი! და რა თქმა უნდა მუსიე ჩვენთან ერთად არის. გამოვიწეროთ, წინე სასარხი, გამოვიწეროთ. გაქიშებულები ვარ. მეგობრებო, აქ ვინც ვართ, ყველას არხი აღწერაში იქნება. გადადით, გამოიწერეთ, ასევე ჩვენი არხიც გამოიწერეთ. ცოტა და 300 000-ზე ავდივართ და მალე ჩავხუროთ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ძალიან გაკლია. ძალიან კარგი. ეხლა დღეს რო ვიღებთ, ეხლა გვაკლია დაახლოებით 11, მაგრამ ეს აა, ანუ ორი ვიდეოს ამბავია. რატი, ანუ 11 ცოტა არ არის, ძალიან ხო ეგრე აღარ თქვა რა. ვართ აქ ხალხი, ვინც თვითონ 11 ცოტა არ არის, მეგობრებო. 11 არ არის ცოტა ბიჭებო. ერთად დავდგეთ კაცებო, 11 არის საშუალო, მეგობრებო. მედიუმ. ეს ეხა მიხვდა, ეს ეხა მიხვდა. მე რა გვიანდა? აი, დავიწყოთ ბიჭებო. ჩვენ მზად ვართ მუსია, თუ შეიძლება გაბრძანდით და ბარათები მოგვიტანეთ მარტივად წესებს აგიხსნით. წინა გადაცემა ასე თუ ისე იყო საცდელი, საპილოტე ვერსია, ესე რომ ვთქვათ. რაღაც იმუშავა. ბევრი კარგი რაღაც გვანახა, აგე ჩვენმა ძმამაც დაარეაქტა და მარტივად მივხვდით მაყურებლის მხრიდან, რას როგორ ორჯერ აღარ მოგიწევთ ხელის აფარება ეკრანზე და ასე ეგ რა თქმა უნდა, შემოდის ხუთი ქარდი, სადაც ოთხს აწერია პატიოსანი და თან იცის ის სიტყვა, რომელიც უნდა ვიცოდეთ სულ ყველამ, ესე რომ ვთქვათ, და ერთ-ერთი არის ჩვენთაგანი ჯაშუში, რომელმაც არ იცის ეს სიტყვა და ისე უნდა წარიმართოს თამაში ორი წრის ჩატარების შემდეგ, ისე უნდა წარიმართოს ეს თამაში, რომ ჯაშუში ვერ მიხვდეს რა სიტყვა წერია ფურცელზე. ჩვენ შემდეგ ორი წრის ჩამთავრების შემდეგ თითის გაშვერით ვირჩევთ ჩვენი აზრით ვინ არის ჯაშუში. თუ გამოვიცნობთ თუ ვინ იყო ჯაშუში, ამ შემთხვევაში ჯაშუში ან სვავს ან ცხარე ფთებს მიერთმევს და ნული ქულა ეწერება დანარჩენებს ერთი ქულა პატიოსნებს და თუ ჯაშუში ვერ ვიპოვეთ და ჯაშუშმა გაიმარჯვა, აქ შემთხვევაში პატიოსნები ოთხი ადამიანი ან დალევს ან მიირთმევს ცხარე ფრთას და ასევე ჯაშუშს დაეწერება პლუს ორი ქულა. გამარჯვებულზე რო PlayStation-ია, ეგ ეს თქვი რა. თამაში მიმდინარეობს 10 ქულამდე. პირველი ჩვენთანგანი რომელიც ავა 10 ქულაზე, ის იქნება გამარჯვებული და მიიღებს რატის გვარის 1000 ლარიან ვაუჩერს. წაგებული ვინც იქნება, ის კიდევ დაისჯება და მაგიდაზე მყოფები გადავწყვიტავთ თუ რა სასჯელს აუ მე მაქვს მაგარი. ბიჭებო, ერთ რჩევას მოგცემთ, პატიოსნები ვინც ვიქნებით. იმდენ მარტივ სიტყვა არ უნდა ვთქვათ, რომ ეგრევე მიხვდეს. პირდაპირ მისახვედრი სიტყვა არ უნდა ვთქვათ. ისე უნდა წარიმართოს თამაში, რომ ერთმანეთს გაუგოთ მაქსიმალურად რა, დანარჩენს მნიშვნელობა არ აქვს. ხო, ანუ სიტყვას რო ავიღებთ, ისედაც მივხვდებით, ძალიან შორი სიტყვას რო იყოს, ისედაც მივხვდებით, ტიპი ახლოს არის თუ არა რა. კი ბატონო. დავიწყოთ ხო? მოდი პირველი რაუნდი, მუსიე. მაგრამ ისწორდება ეს თამაში. ეს არხი ამონათდება, გამოვიწეროთ, ძალიან ბევრს შრომობს ეს ადამიანი, თავის დამონტაჟებს, თავისით იღებს და მოკლედ ძალიან იღლება რა. წარმატებებს გისურვებთ მეგობრებო. გაიხარე მუსიე, გაიხარე. კაი, ბიჭებო, არ აქვს მნიშვნელობა საიდან დავიწყოთ. თუ გინდა დაიწყებ, პირდაპირ შენ. მე თუ ვიწყებ, მოდი იყოს ძაღლი. აა შეიძლება რომ დავიბრინდე. ეიფელი. ეიფელი. მუსიე. ნახე, ვერ გამოიცნობს იმას და ასე ვიტყვი მაშინ რა, ოდნავ დავძაბავ სიტუაციას. მიდი! აი მე ვიტყვი ლურჯს. მე ეხლა მეორე წრეზე მივდივარ? კი, ხო, ხო. ბლანჟე. გუნდი. ძარცვა. მიყვარს. მე აფრიკას ვამბობ. ოკეი, კაი, კაი. 1 2 3. შენ ხარ, ნუ ყველა ვარიანტი არც ერთი სიტუაციასთან არ იყო ახლოს. რატო? შენი სიტყვა რა აფრიკა ვინ აფრიკა? რა არის სიტყვა? რა? ძალიან რთულია ბიჭო, ძალიან მიქა უტაძე. მიქა უტაძე. მიქა უტაძე იყო, ძალიან ბიჭო, ერთას ისინეთ, ერთას ისინეთ. პსჟ-ზე წავედი. გავმიგებთ სახლი ყველას. ეიფელს რო ამბობ ძაღლის მერე ყველაზე მარტივია რომ მიეკედლო იმას რა ქვია საფრანგეთ მუსიეს. მიქა უტაძე თამადობით ყველა ემიგრანტს გაუმარჯოს მეგობრებო. გაიხარე. ემიგრაციაში გაზრდილი და სამშობლოს პატრიოტი ადამიანია და კი, ნამდვილად ბევრი წარმატებები ჩვენ ძმას როგორც საკლუბოში, ასევე სანაკრებო ფეხბურთში ესახელებინოს მთელი ქვეყანა ყველგან რა, მაგარი ბიჭი არის. კაი, თუ შეიძლება შემდეგ რაუნდზე რო გადავინაცვლოთ, მუსიე დაგვაბნია ხვდები? ტყე. ტყე? სოსო. ახლა თუ სოსო ახლა მაშინ რავი მარტივად გამოძვრებ და ვიტყვი ტურიზმი. ანუ ხმამაღლა ფიქრობ, ძმობად გავიცა. ნგუიენი მაშინ. სიმწვანე. ტყე და სიმწვანე ერთ იგივეა ძმა კაცო. აა ბიჭო, რა ვიცი. აი გასაგებია ყალ. გადაცემა. გადაცემა. კი. აა მასაჟი. ორ სიტყვას მაგიტომ. მაშინ გაჩუმდი. მასაჟი თუა ლედი ბოი და ახლოს არის იმასთან რა. გმირი. პასპორტი. ჰა? всё მოვჭი. კაი, 3 მოის მოის 1. ეს უეჭველი ეს. არ ვიცი არა, ბიჭო, ღადაო. მე რა შუაში ორი ხმა ლედი გაქვს ბოი შენ. ვიტყვი. მე რა შენ. რას შვები? რატი ჩელენჯი არის ესეთი ხო რომ იმაში უნდა ჩააწოს რა. ხო ეს ამო უნდა გადაუწო. მაგაზე ესხა ძმა და დაფერხე. არ უნდა დააგემოვნო, უნდა შებერო პირდაპირ, თორე ვერ. არის რამდენი მილიონი აქვს ამას? ხელები უკან კალებს უკვე შეხება. სკოლვილი? ნო ბოდიშით მაგრამ ესე რამეს არ გრძნობ? მაგრამ ჯერ ვერ იგრძნობ, სახლში რომ მიხვალ მერე იგრძნობ რამდენიმე საათში. საბა შეგიძლია ძვლები შეგიძლია რო დაჯდები, რო დაჯდები. ძვლები შენ გვინდა რა. ძლებს მაინც არაფერი. მეგობრებო, ალბათ შეატყობდით, თავიდან სიტყვის ამონათების დროს აწერია სამი წამი და შემდეგ იხსნება უკვე სიტყვა რა. მოდი მაგარს ვიტყვი. თვალი დახუჭოთ. რამდენჯერაც იქნება ეტაპი, იმდენზე ეხა აქამდე არ გვითქვამს და რამდენჯერაც ეტაპი იქნება, იმდენჯერ კომენტარებში დაწეროს ვის ფიქრობდნენ. კი ბატონო. დაწერეთ, ითამაშეთ მეგობრებო ჩვენთან ხო, ყველა ხო, რა ყველა ეტაპზე ვის ფიქრობდით რა, ანუ ან რას ფიქრობდით საერთოდ სიტყვას. აი რას იღებ ბიჭო ამ ბოლოს ამოიღე მესამე მეოთხე ეს დედამო იმენა. გაწითა, გაწითა. შენ ძმობას ვიცავ, აი ეს დაგჭა თან. არ მინდა ძმაო, შენ ჭამე, მე რატო უნდა არა, დაგჭა ეხა აშკარა. მე დავლევ ამას მაინც არ ვჭამ. მეგობრებო, ჩვენ გვაქვს მეორე YouTube არხი, არბი რუმი, სადაც ვაპირებთ ასევე სტრიმების გაშვებასაც, არის ასევე ოთახში მოსახერხებელი კონტენტი, ესე რომ ვთქვათ, ჩატ ალტერნატივში შევდივართ ხოლმე და ვიღებთ, გაგვეცინე და მოიგებ ფული, მაგის გარდა გეიმინგი იქნება და სახალისო რაღაც ისეთი ვიდეოები, რასაც ამ კონკრეტულ არხზე ვერ ვდებთ და თქვენ თუ სურვილი გექნებათ და გინდათ რომ ეს კონკრეტული პროექტი ესე ლაივშიც იხილოთ და ვითამაშოთ, დაგვიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად მოვაბავთ მაგ ყველაფერს თავს და გავაკეთებთ მაგ პროექტსაც რა. შეგვიძლია მესამე რაუნდზე გადავინაცვლოთ მუსიე. მაგრამ მაგ მინდობებას ანუ მიყვარს წინაზე ყოველთვის. ოკეი. რატის ბანი? ნუ ძალიან მარტივად, ემოცია. ბანანი. საცობი. ვა. გართობა. ბიჭო, ცოტა მეც ველოდი, აკებ შენგან სიმართლე. ხო, რაღაცა უფრო მედუზა. ოქტოპუსი. კოსმოსი. ლეხმარია კაჩინსკი. ბულვარი. სულ 1 იქნა. 2 3. მეგობრებო, ბათუმზე გამახსენდა და ეს ძალიან კარგი სიახლე აუცილებლად უნდა გითხრათ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი თქვენთაგანი ელოდებოდით. წელსაც აუცილებლად იქნება რატის ბარი ბათუმშიც და თბილისშიც და შეგიძლიათ მობრძანდეთ და მთელი ზაფხული ბათუმში როდესაც იქნებით, შეგიძლიათ მობრძანდეთ და გაერთოთ ესე როგორც გვეკადრება. თბილისშიც მთელი ზაფხული იქნება, ბათუმშიც მთელი ზაფხული იქნება და ამიტომ გელოდებით ყოველ დღე. მადლობ, მადლობ, მადლობ. მეგობრებო, ანგარიშები ასე ნაწილდება: ორი ქულა, სამი ქულა, სამი ქულა, ორი ქულა და ორი ქულა. ჯაშუშით მოგება ძალიან რთული არის და ასევე პლუს ორი ქულა არის, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ჯაშუშით ვერავინ ვერ მოიგო. ეს იმას ნიშნავს, რომ პატიოსნები ძალიან კარგად თამაშობენ. მოდი ამ ჭიქით ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს რა, იმიტომ რომ არ ვიცნობდი შენ, ნამდვილად. ესენი ჩემი ძალიან ახლო მეგობრები არიან, მუსიეც, გადამღები ჯგუფიც და რავი, მაკავშირებს ხოლმე კარგ ადამიანებთან რატი რა. არის. გაიხარეთ. ოქრო კაცი. გაიხარეთ, ძმაო, გაიხარეთ. დაიწყე. ოკეი, კაი, მოიცა ერთ წამს. მაგრამ მარტივად რო დაიწყოს რა, რაღაცა. წონა. თურქეთს გეტყვით მე. კარგი, შედეგი. შედეგი. აა, მე გაიფები თუ რას აკეთებ? არ შედეგი თქვი, ვერ გავიგე რა. წითელი. უკვე მოკიტეხე. კაი. ვახტანგ ბოლოთაშვილი. სლიმ შედი. აა, კი ბატონო. სტენდაპ რო თქვა ძმო. 15000. ანუ უყურე 15000 ორი სიტყვა, მაგრამ 15000 ვთქვი. არა, ეგ ჩემი მე ვიყიდი რაღის ეს კამერი? 1000 ლარი, 1000 ლარი. არა. მე 300 დავდე და 700 მე მომწონო რა. საბა. კარგი, მე ვარ. საბა შენ ხარ მაგიდაზე, კი. მასიური. კუნთი. რავი, მაკრატელი. 3 2 1. წითელი რა, წითელი. რა უნდა მეტყო, მე ისე არეულად თქვა. აკლება იყო ჯაშუში, სიტყვა იყო ბარიატრია, ანუ კუჭის ოპერაცია, ესე რომ ვთქვათ, წონაში რო იკლებენ და ვახტანგ გოლოთაში უნდა დაახლოებით თურქეთში კეთება, რო? ელსიმაც ხო გაიკეთა ეხლა? ელსი შეგელო მეთქვა. კი, ელსიზე მიხვდებოდა ჯანმრთელობა ელსის. ელსის მოკითხვა აქედან, ჯიგარი კაცი ხარ გადაცემაში რომ მოხვედი. აი კაცი ხარ მოგიწვევენ ხოლმე. მუსიე, თუ შეიძლება შემდეგი რაუნდი და ამასობაში ანგარიშები შეიცვალა. 3 3 4 3 3. ორჯო, რატი ჯაშუშობა გვინდა ეხლა რა? ვახტანგ, თუ შეიძლება დაიწყე შენი რიგია. კი, ეხლავე. რატი? ჯო მეტყვი წარმატება. ინტერნეტი. აკეფსტარი. აიშა უსპიდი. ელსი. შედეგი. ხო, ელსი. შედეგი. მიყვარს რა. მიყვარს ბომბარდირი. მიყვარს. მე გადავე ბიჭო? სულ ყვარს ბომბარდირი. მე გადავე ბიჭ? არა, არ გაგიჟდეს რა. რას გეღადავებით? არ გაგიჟდეს ძმო. კომპიუტერი. არ მოაგებინო. აი რა იმ კომპიუტერი. მოიცა ან ან ეს მერე. პირდაპირ ბარე. ბიჭო ეხლა არ შეცდეთ იმე ორ ქულას აძლევთ ვიღაცას. ჯიგარი ხარ საბა. ეს მე ვარ ახლა ბოლო ხო? მაშინ ვეღარ მივახცე ხო იმაზე ზეგავლენას. არა ბიჭო გეუბნები. რავი, აი მეგობარო სუფრაზე რო ხარ მოусმინე სხვებს აი რა. ბოდიში. აუდიტორია რა. 3 2 1. მეხუთე სიტყვას რა არის? სიტყვა რა მეხუთე რა არის? რა აბა. გამოვატრიალე, აი იმპოსტერი ხარ ვიცით. სტრიმი ხო? ბიჭო ეხლა სიტყვა რო გამოვიცანი შედეგი რატო არ ანუ სტრიმი შედეგი არის, საჩუქარია ბოლოში. რომელს მიირთმევთ? რა კაი მუკბანგია შენ რა. საბას ჭამა არის ძალიან კარგი. როგორ მიირთმევ რაღაცა? ეს რო დავლევ კიდე რაღაცა. ჩემში რაღაცა აუ, მეც ძვრები წაიწყება. აუ რა ცუდად არის. აუ ფთალილინგუსი გააკეთე მაშინ. გალოკე? ჩიკენ ლინგუსი. აუ რა გამოწოვა. ძლივ ტვინი გამოუღო იმე. აი, ძმობას გევასებოდა ეს გადამი თუ ანუ რა გინდა? აბა გამოუშვე. მე მგონი ძალიან მოუხდა ის წარე. მუსიე. ვა ხო მიდი რა რამე იჩარჯე კიდე. ოპა, დავიწყო ეგრევე შემილია. მე ვიწყებ შენ წეღან დაიწყე. რატო კაცო? წეღან დაიწყე. ბოდიში, ბოდიში. გიგა. გიგა? გიგა კაი. ჩვენი ძმა. ბალახი. მწვანე. ვირა? ისევე ჰა, მიდი! ჩელენჯი. საფრანგეთი. პოდკასტი. წვერი. ჰინტი, ჰა. ხო, კ-ზე. დავითვალე. 3 2 1. 3-2-ზეა რა. შეცდომაში ხარ. ბიჭო არ მე ვარ. აი იმან გამოიცნო და იმიტომ, ბიჭო. სიტყვა იყო ზურიკო დავითაშვილი, ბევრი წარმატებები ზურიკოს, ასევე როგორც კლუბში, ასევე ნაკრებში და ჩვენ ვაფშე ხო არ გაგვაბოლა ძმა, აი ერთმანეთს არ გავიშვირეთ ხელი ამისკენ? აუ იმან ეს რო არა იყო, რა ცუდი კაცია და ეგრევე რო დაეტაკა. შენ უტიკიდე თან შემომიტანე კაცო, რამდენს დავლევ, ხო არ გავიხევი თუ არა. აი, რავი, შენ გაგიმარჯოს ძმაო, აღა შენ ისეთები ატარი აქ. ეს დამისხი. ვახოს გაუმარჯოს და ჩვენს გამომწერებს გაუმარჯოს. მაგარი ჩაატარა ძმაო. სულ ყველას ბიჭებო. ჩვენს უყველას გამომწერებს გაუმარჯოს, რომლებიც ესე გვანებივრებენ იმით, რომ გამოგვიწერენ, ვიდეოებს ნახულობენ, მოტივაციას გვაძლევენ, კი, ქუჩაში ხვდებიან და ასე შემდეგ რა. გაგიმარჯობთ, სულ კარგად იყავით და სულ დალოცვილები იყავით. თქვენ გაგიმარჯობთ ახლა ვინც გვიყურებთ რა. როგორც სხვა, რომ კი ბატონო, კი ბატონო. და ბრავო ვახოს, ძმაო, აი სასწაული პლეი დადო რა. სერიოზული, იშვიათია. საბას ასისტით. საბას ასისტით. ეს არის გაგიმ და არჯოს რატო დატოვე ჭიქაში? ხო, ეხლა პუნქტ. აი არჯოს და გულავებს გაგაკეთე. მუსია შემდეგ რაუნდზე თუ შეიძლება გადავინაცვლოთ. როგორ დაიძაბა, ვახო. ახალი აღფრთოვანებული ვარ, ვახო. ბრავო. აღფრთოვანებული ხარ? აღფრთოვანებული. აბა მაშ. ეს რა სიტყვები უსწავლია? მაშ მუსიე დაიხვეწა. ეს მინდა მე. გაუშვე. ძალიან რთული სიტყვაა და ვერ გამოიცნო. კი. ესე იგი. კაი, დავიწყოთ ცოტა ისე. მარჯანიშვილი. მოდი მე ვიტყვი მაშინ ბელიაშვილი. რო არა, მე მაინც გავართულებ რა. ხო, გაართულე, მაგას ველოდები შენგან რომ გაართულო ეხლა. სოჭი მიდი რა შემერე. არა, მე ხო რა იმიტომ მეორე კუთხე კიდე საქმეა, შენ გაიტიდე. პირველ წრეზე გაართულე. გავართულო? ხო. აი, მაშინ გავართულე. მოდებაში რო იყოს ეხლა ცოტა. რო არ ძო და გავართულო რო. მაშინ ვიტყოდი. ჰა? მე ძინა. საბერძნეთი. აა, კაი კაცი ხარ ძალიან თან. მტვერი. ბათუმი. ბათუმი. ო. თამაში. თოჯინა. ოსკარი, ჰა, არა, მიახლოებული არის, მაგრამ ხო, არის. კავშირში არის, როგორ არ არის. კაი, მოდი მე გეტყვი მაშინ. კაი, იაგო. ბიჭო, აი, კაი, მარტივად გეტყვი, ორი ვერსია მაქვს. ფარდა. ბათუმი და ფარდა. ფარდა. ხო. იაგო ვთქვი. 1 2 3. ანუ, ერთი წუთი მტვერი და იაგო. რომელში რატი შენ ხარ, ხო? ჰა ბელიაშვილი, ბიჭო. ბელიაშვილი. ბიჭო. სიტყვა რა იყო? თეატრი. სიტყვა რა იყო? აღარ მოიგო? რა ფარდა საიდან მოიგო? ფარდა, სცენაზე, ფარდა, სცენაზე. ვერ გავიგე, ვერ თამაში ერთი სულ. იაგო. დესდემონა, სად არის იაგო? ა მე ვჭამ. ცოტა წამოიღო სიცხარე თქვენთან. აქაც და აქაც. დააყოლა ძმამ ორი ჭიქა რაღაცა კითხე. მუსიე. ეს კლიენტი შემოვიდეს. შეიძლება. და მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში თუ ვინ გინდათ მოვიწვიოთ ჯაშუში. საზოგადო. მოიწიე ძმა, რამე სუნი მაქვს? მე ვიტყოდი ძალიან მაგარ, მინდა მათ სკეჩები იცის ახლა. გაპოტული. ამაო. მაჭმევენ. ჯამათა განიხილავს. მაჭმევენ, ეგ არა, მაჭმევენ. მაჭმევენ. ხო, რა გინდა? მარშრუტკა. ოკეი. სკეჩი. მაშინ ვიტყვი ოქროს. ლაივები. გაპატიებ. რა ვთქვა მე? მომღერალი. 3 2 1. იესურამეშვილი. კი. ბრავო! შენ ძალიან ცუდად თამაშობ. ხო, ცუდად დაიწყე. ხო არ მეღადავები, ლამის პირდაპირ ხმა მივეცი. გვიან, გვიან. რატი შენ არ მიერთვი ხა? არც მიერთვი არც დალიე? უი, ხო. გიცოს დალევა, გიცოს, დალევა გიცოს. თან გამზადებული გაქვს, ნახე რატი სალფეტკი. მე ბიჭო დაუთმეთ რომელიმე მახა დომინანტი მამაკაცები არ შემიძლია მე. აი გავლა. აუ ჯიგარი ხარ, მე თირკმელი უნდა მეთქვა მე. თქვი მე თირკმელი. თირკმელი, კაი. აა, ოკეი. ოკეი, მე ვიტყვი რა ნაგლია რა. ხო! კაი. კაი. ნიონი. რა? კი, ჯიგარი, ბაზარი არა. არა, არ სია. ორგანო. ოკეი, კაი, კაი. პარლამენტი. ჯგუფი. ქინდერი. დოლურა. კოჭი. 1 2 3. თავი დამანებეთ. რა იყო სიტყვა? კენჭის კოჭი გააგორაო. აუ, მაგარი ჩამოვარდი ხო ქულებით? კი, კი. 8 7 5 6 და 6. ძალიან ცხარეა ჩემი. გაწმინდა ბიჭო, სალ გიჟი კაცი, თავი გაიწირა, მაინც პირველზე ვარო და სულიანა ჭამ ბიჭო? არა, მერე გადმოყვეს. არა, ესე აჰა, მოკვდა, გაშავა დალიე ძმა, მოდი. დალიე, რა, ცუდად ხარ. რატი? რატი დალიე? რატი? რა? დალიე ძმა. რა გეჩქარებოდა? აი ხა როგორ ვარ, იცი, აი ცხარეს რო შეჭამ და კიდე ცხარე მაიკისფერი მიიღო სახე. იმან მაგიტო დააყოლა. ჭკვიანია. პირი არ დაქცეს ღია კამკუსა გიზის გვერდით. რამე შემჩნეული ვარ რამეში. შუათ ვარ. მეგობრებო, სანამ შემდეგ რაუნდზე გადავინაცვლებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორი არის და ჩვენი მეგობარი კომპანია არის ასვლა და ძალიან დიდი მადლობა მათ ნდობისთვის და გვერდში დგომისთვის, რომ ასეთ კარგ გადაცემებს ვაკეთებთ და ჩვენ კიდევ სულ ზემოთ და ზემოთ ასვლას განვაგრძობთ, აუცილებლად ამის პირობას მე გაძლევთ. მეც მენდეთ შეგილიათ. მუსიე, თუ შეიძლება შემამზადდით. მუსიე. თეთრი. თეთრი? კი. სეზონური. ზაფხული. აცრა. პატრონი. ბავშვობა. შრამი. გამონაყარი. ვარდი. 1 2 3. ზაფხულმა იმენა დაგწვა. ზაფხულმა გაწვიდა რა შუაშია? არა, არის შუაში, რავი რა. არ შუა ზაფხულში დაკება ვერ შეიძლება დაგემართოს. მაგრამ მეორე მაგარი თქვი, შრამი იყო, შრამზე და რჩება. რა სიტყვაზე მივხვდი? რა სიტყვაზე მივხვდი და სიწითლეო რა და უეჭველი აცრის ბაზარი იყო ბავშვობის და თეთრი რო თქვი მერე დავამღომე რომ ექიმი იყო. ნახე, რა სხვას მოვიდეს? ნახე, თუ გინდა რომ ძალიან მარტივად მოიგოთ, იცით რა უნდა გავაკეთოთ? მეგობრებო, ამ ვიდეოზეც მიმდინარეობს TikTok ედიტორებისთვის გათამაშება და ამ ვიდეოს ჰეშტეგი არის რატისბარ27. გააკეთეთ მოკლედ ედიტები და აუცილებლად გამოვალენთ გამარჯვებულს. რა ხდება, რა ხდება? აი შეგიძლიათ გააკეთოთ. შეგიძლიათ გააკეთოთ. რატი რა მამშვიდებს, იცი ძალიან სუფთა და ლამაზი საპიფარიშოები რო გვაქვს ვილივალ ლაუნჯში, ეგ მამშვიდებს მე ეხლა რომ აქედან ეგრევე გავიქცე. მუსიე, ნელ-ნელა გადავედით მეგობრებო, დასკვნით ფაზაში, იმიტომ რომ ვახოს უკვე 9 აქვს, ფინალურებში ვართ. აქაც ფინალურები გაქვს. იმართავს სახელმწიფო ძალიან ხო კამკუსა მომოვაწეს ამ თარები ჯარ და ძალიან ხო ჯარში რო წავიყვანოთ თავგადახოტრილი მანახეთ ეს ბიჭი ძალიან ხო. აი ესე რო აღარ გააკეთოს ხოლმე Instagram სტორებში. სუპერ გმირი. ბეჭედი. ქსელი. მინდორი. მწვანე. რომანტიკა. რკინა. ფრენა. კაპიტანი. აი მოდი ეხა ესეთ სიტყვას გეტყვით, მკლავჭიდს გეტყვით მე. კარგად აფიქრეთ რატო ვთქვი მკლავჭიდი და მწვანე. აა მოიცა. კარგად აფიქრეთ მკლავჭიდი და მწვანე რატო ვთქვი და ამან თქვა მინდორი და კაპიტანი. 3 2 1. კაპიტანი ამერიკა. ვახოზე წავიდა. კაი, ერთ წუთი რა მაინტერესებს. რას შენ ხარ? მინდორი რატო ვთქვი? ველი და მარველი შენ. მწვანე და მკლავჭიდი, ჰალკი. ხო. რაღა მინდორი თქვი ბიჭო, გამოჩნდა. ცხრა ქულა მაქვს! ცხრა ქულა მაქვს ბიჭო! რაღა მინდორი თქვი ბიჭო. ვახო, რაღა მინდორი თქვი. მამა მუსიე. წარმატებას გისურვებთ. კაი, ეხ არის ძალიან მნიშვნელოვანი და დავფიქრდეთ ყველა ჩვენ სიტყვას. აკებ შენ იწყებ. კი ბატონო. მიკროფონი. გამწვავე. ფანოღი. სიღარიბე. მერაბ კაშია. დოლი. ჩანგალი. დარბაზი. ძალიან მაგარი მაქვს. ყვავილები. ო, არა, მივხვდი რაზეც ამბობს, მაგრამ. ჩხუბი. კაი, 3 2 ძალიან დაძაბული არის, ძალიან დაძაბული არის, მეგობრებო, ძალიან დაძაბულია, იმიტომ რომ შეიძლება გამარჯვებული გამოვლინდეს. ამიტომ ყურადღებით და ასევე დამარცხებულიც. 3 2 1. ორი ხმა მაქვს? აა, ორი ხმა მახოს. საბიასი ამაყობ შემით. ბოლოზე ვინ გავიდა? მე ბოლო ადგილი მაინტერესებს ჩელენჯი რო გავაკეთებინო თუ შეიძლება. სხვათა შორის ხელი შეუწყო, რომ შენ წაგეგო და თვითონაც წაეგო. ბრავო, ბრავო! ბრავო, ბრავო აკებ. ბრავო აკებ, ღირსი ხარ. ძალიან მაგარი. აკებ, შენთან მე მაქვს დავალება შეიძლება? აკება დამარცხდა. საბა, შენ გადმოგეცემა რატის ბარის 1000 ლარიანი ვაუჩერი, გელოდებით, როცა მოგინდა გამოიყენე. წაიღოს რაო და რავი, ისარგებლე მე ორიანი ვარ. შეგიძლია წაიღო ბიჭებს, ნაკრების ბიჭებს ხელი მოაწერინო და ჩამოიტანო და მერე გაუზე არ იცი. აი, ყოფილი. როცა მოგინდება მობრძანდით ძმაო, გამოიყენე, გინდა თბილისში, გინდა ბათუმში, ნებისმიერ დროს გელოდებით, სულ მიხარია, იცი შენიც და ზოგადად ჩვენი მეგობრების სტუმრობა. თქვენც გელოდებით მეგობრებო, ყოველ დღე ბარათაშვილის ორ ნომერში, ჯერჯერობით ამ ეტაპზე ლივა ლაუნჯში და შემდეგ რატის ბარში. ლივა ლაუნჯში შეგიძლიათ მობრძანდეთ, გადაიხადოთ დაბადების დღე, აღნიშნოთ და მაგ თქვენ დღესასწაულს უფრო და უფრო ლამაზ გავხდით ჩვენ ლივა ლაუნჯში და შემდეგ რატის ბარში შეგიძლიათ ყოველ დღე მოხვიდეთ 9 საათიდან არის ღია დილის 7-მდე, 8-მდე და ნებისმიერ დროს როცა გართობა მოგინდებათ, შეგიძლიათ მობრძანდეთ, შესვლა უფასო არის. ბათუმში კიდევ ძალიან მალე გაიხსნება და აუცილებლად იქაც რა თქმა უნდა სულ გელოდებით და რატი გისურვებ წარმატებებს აბა როგორც ბათუმში ისე თბილისში და ძალიან გავერთე მართლა რა. წაიხარი არ მისიამოვნია რაღაც საინტერესო თამაში არ დაგვიწერეთ მეგობრებო კომენტარებში თუ მოგეწონათ თრვალი ჯაშუში და კიდევ ვინ მოვიყვანოთ სტუმრად აუცილებლად დაგვიწერეთ და ჩვენ აუცილებლად შევეხმიანებით და თუ მობრძანდებიან ვითამაშებთ ამ ძალიან კარგ მე ძალიან მისიამოვნე ისე გავიდა დრო ვერც გავიგებ მართლა ოღონდ მაგრად გამისტორდა ძალიან მისიამოვნე და მადლობა. მე ჩელენჯს ვსვავ რა, ჩელენჯი. ლიონი როგორ უბირე. სპიონი რო გოლუბი რო მოიყვანე. ის არის რა ქვია, მე ჩელენჯს ვსვამ რა და ბიჭებო, აი მაყურებელმა არ იცის რომ კამერის უკან რა დგას ძალიან ბევრი ადამიანი რომლებიც შრომობენ ამ გადაცემას და მინდა რომ ამ ჭიქით რატი შენ გაგიმარჯვებს რამდენ ხალხს რო ინახავ რა. მეგობრებო, აყება შეასრულებს დავალებას. ეხა ჩვენ მაგიდაზე ეს ოთხეული მოვიფიქრებთ რა დავალება უნდა. გამარჯვებული დაადასტურებს და ნიკას საავტობლოგს ურეკავ და ეუბნები რომ ესეთი ჩემ მანქანას თქო რაღაც ხმები აქვს თქო რა, რო ვჯდები თქო და ქოქავ თქო ვიტიტიტი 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 ესეთი ხმა აქვს თქო და რო მივდივარ თქო ზუტ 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 აი ესე ჟრევა თქო და რისი ბრალია თქო რა. ნიკას იცნობ? ხო, ხო. ცუდ დროს ხო არ გირეკავ? არა, გისმენს ბრო. ბიჭო, ბევრჯერ დაგირეკე მანქანაზე მჭირდებოდა რაღაც დახმარება. აბა რა. ბიჭო, რა ხდება და რო ვქოქავ მანქანას? ვუტ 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 აი ესეთ რაღაცეებს აკეთებს. ხმებს გამოსცემს რაღაც საშინელს. რო ვძრავ და მივდივარ, ჟ ჟ ჟ ჟ ესეთ რაღაცეებს შვება და ქვრება მანქანა თავისით. აღარ დაქოქო მერე და შევამოწმოთ. ბიჭო, რო გამოვიძახო, ანუ ქაროს ასისტენტი დამეხმარება? კი, გამოგიგზავნი კაცო. ბიჭო, საშინელი ხმა აქვს რა, ჟ ჟ ჟ რაღაცეები და აი აღარ დაქოქო, ღვედი შეიძლება არის და დაანებე თავი, აღარ დაქოქო რა. გიორგი დანელია დაგირეკავს ჩემი სახელით ან ნოდო. კაი ძმაო. კაი. ძალიან დიდი მადლობა. დაგირეკავს ხო? კი, ამ ნომერზე დამირეკოს ნიკა. რეკავს რომ კიდია, მოდი. ახლა კი არ დავქოქე გავაკერებო ერთად. ნიკუშ, კიდე დავქოქე, კაროჩე და ესეთ რაღაცას აკეთებს. ზუმ ფარა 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 ფარა. ბიჭო, ნუ ქოქავ. ბიჭო. ნიკუშ, განაცებაში ვარ ადი. ზუმ ფარა ფარა ფარა. ნიკუშ, ოქრო კაცი ხარ, იმენა უჯიგრესი ადამიანი ხარ ძმაო, უჯიგრესი. ნუ ქოქავ. რომელი გულით და ისე დაიწყო. ნუ ქოქავ. ნუ ქოქავ რა კაი კაცი. ფარა ფარა. რომელი ნაწილია ხო? გვედი იქნება. გვედი ზუმ ფარა ფარა ფარა. ნიკუშ, ძალიან დიდი მადლობა. ისეთი რაღაცა თქვი რომ ვერც წარმოვიდგინე რა. კი, ხმა თუ აქ ღვედი იქნება თქო, კაი. კაი ნიკუშ, გაიხარე, მადლობა. ძმაო, მადლობა. ტაში აკებას. რა ვაგებ? რა ვაგებ? აქებ შენ აკეთებ მანქანის აკება, გაქება. ამ გადაცემით აღმოვაჩინე რომ აკება არის ძალიან უდანაშაულო ადამიანი ზოგადად ცხოვრებისეულ. კაი კაცია, კაი კაცია. ძალიან სუფთა კაცია რა და მაგარი. ნიკა არის კიდე უჯიგრესი ადამიანი რა. ჩათვალე აი მთელი გული სული. და მე ვარ პროჭი კიდე როგორც მივხვდით. ქოქავ. თან ანუ გულთან რომ ვახო არის ზუმ ფარა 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 ფარა. და შენ ვახოზე უარესი ხარ. კაი, მეგობრებო, სულ ეს იყო, გამოიწერეთ მეგობრებო, ჩვენი არხი და აგერ ბიჭების არხებიც აღწერაში იქნება და გამოვიწეროთ, მოვიწონოთ ეს ვიდეო. 15,000 ლაიქზე თუ ავა, ან შემდეგ ეპიზოდს გადავიღებთ, ან ლაივის გაშვებაზე ვიზრუნებთ და აგერ აკება იქნება აუცილებლად სტუმარი, ხო იქნება? არა, აბა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორი არის ასვლა და ძალიან დიდი მადლობა მათ გვერდში დგომისთვის, რომ ასეთ კარგ პროექტებს ვაკეთებთ და ნელ-ნელა მგონი დროა რომ დავემშვიდობოთ, ხო? ჩვენს მეგობრებს. აბა ჰეთ, აბა ჰოთ და დროები! ზუმ ფარა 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 ფარა.